მოცეცხლეობის რეაბილიტაცია ფონდმა ქართულ საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ძეგლის მუცოს ციხის იმაგრისა და კოშკების რეაბილიტაცია დაიწყო. სამუშაოებში ადგილობრივი მოსახლეობაც არის ჩართული. მოცეცხლეობის სარეაბილიტაციო სამუშაოები ნახეთელი გალილიშვილის და კახაბატიაშვილის რეპორტაჟში. ელოდება რახანია ბეჭებ გაბზარული მუცო. შველელი მუცოს უკვე ხავს. კოშკებისა და საცხოვრებელი სახლების რეაბილიტაცია მუცოს ხეობაში აქტიურ ფაზაშია. ფონდმა ქართულ მუცოს განახლებისათვის მილიონამდე ლარი გამოყო. სამუშაოებში ადგილობრივი მოსახლეობაც ჩართულია. ზვიად დაიაური ამბობს, რომ მშენებლობის დასრულების შემდეგ საცხოვრებლად ისევ მუცოში დაბრუნდება. ჩემი საკუთარი სოფელია, ადგილობრივი ვარ, მე ვაპირებ ისევ დაბრუნებას აქ. Сахлис мшенеблобас зритада да адგილობრივები მუშაობთ და ვაკონტროლებთ რაც ჩვენ შეგვიძლია ხარისხსაც კი იმ დონეზე რომ ყველა საკუთარ კოშკს რო აშენებ არ გინდა ის რომ ცუდა გაკეთდეს ქვების მშრალად დაწყობა როგორ უნდა მოთავსდეს რომელი და რა ზომის ქვა ერთმანეთში შემდეგ ქვის ქვით გადაკეტვა რომ მყარი საძირკველი და კედლები აშენდეს კოშკების მშენებლობა ყველაზე კარგად თავად მუცოელებმა იციან. ელდარ დაიაური ახლა საკუთარი საგვარეულო კოშკის მეორე სართულს აშენებს. რომელიც აუცილებელი დასაშლელი რომელი ნაწილებით. ის ნაწილები მოუშალეს და ხელახლა აღვადგინეთ. ახლა კარებს ვაშენებს ახლის კოშკის კარებს. ოვალური ფორმა უკეთდება და თეულებრი მშრალი ქვის წყობით კეთდება. მუცოს ხეობაში კოშკების რეაბილიტაცია 3 წლის წინ დაიწყო. წელს კი კულტურის სამინისტრომ სამუშაოების განხორციელება ფონდ ქართულს თხოვა. მუცოში სამუშაოები ახლა დაჩქარებულად მიმდინარეობს. წელს კულტურის სამინისტრო მოგმართავ თხოვნით და თხოვნა გადმოგცა სია იმ ძეგლების რომელთა რესტავრაციას სახელმწიფო ვერ ახდენდა და ჩვენ სიამოვნებით გამოეხმაურეთ ამ თხოვნას და ვეხმარებით სახელმწიფოს ამ ძეგლების აღდგენაში. მუცოს ხეობაში სულ 40-მდე სახლი და 6 კოშკია. წლის ბოლოსთვის 6-ვე კოშკი უკვე სრულად აშენებული და რეაბილიტირებული იქნება. შედგენილია რეაბილიტაციის პროექტი არქიტექტორ რესტავრატორების მიერ, რომელიც გულისხმობს ამ დანგრეულის ახლიდან აწყობას ან გადაწყობას, მე ეწყობა სართულშუა გადახურვები, ეწყობა გადახურვის გადახურვა და მე უკვე სიპიკვით ხდება ტრადიციულად შენობების გადახურვა. ფონდი ქართულს ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია შეუნახოს საქართველოს და მომავალ თაობებს ის კულტურული მემკვიდრეობა, რაც ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს. ძალიან მნიშვნელოვანია ის ადგილი, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს საზღვარი, ზღვარი, ჩვენი წინაპრები აქედან იცავდნენ საქართველოს ტერიტორიას და ესეთი ადგილები მომავალი თაობებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემდეგმა თაობებმა იცოდნენ რამდენად ძლიერი იყო ქართული სული და ამ სულ შენარჩუნება ჭირდება, ჩვენ ამ საქმეს ვაკეთებთ და გავაგრძელებთ მომავალშიც. სოფელი მუცოს ზღვის დონიდან 1880 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ხეობა და იქ განლაგებული ციხე კოშკები ხევსურეთის შემოსასვლელის ისტორიული დარაჯი და დამცველი იყო. მუცოს ციხე ერთადერთია, რომლის აღებაც მტერმა ვერასდროს მოახერხა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ხეობაში დაახლოებით 2 წელში დასრულდება და 2018 წლისთვის მუცო ძველ ისტორიულ იერსახეს სრულად აღდგენს.